გამოდით ყველას. ელიფის კულინარიული კლუბიდან ჩვენ და მოგიმზადოთ რაჩა პავლოვა. გამისთვის გჭირდება პირველი მიქსერი. ძალიან კარგი მიქსერი. ძალიან კარგი მიქსერი. გჭირდება ძალიან კარგი ბეზე. ისეთი ბეზეს გასაკეთებლად როგორიც გეთი თქო, გჭირდება 6 კვერცხის სილა. სილა. ციკვი მარილი. ეხლა ძალიან სტრაფი ტემპით უნდა ავთქვიფოთ და როცა ამოვა ბეზე, დავამატოთ ნელ-ნელა შაქარი 300 გრამი. ძალიან კარგად გამოდის. აი როგორი უნდა იყოს იდეალური ბეზე. როგორ მოწმდება ბეზე კონსისტენციის არის თუ არა, რაც უნდა იყოს. აი ხა გადახეთ. უნდა გავრისკო. არ გამოვა. ახლა ჩვენ ათქვეფულ ბეზეს უნდა დავამატოთ ერთი ჩაის კოზი, კარტოფილის სახამებელი ან სიმინდის სახამებელი. და ერთი ჩაის კოზი ძმარი, თეთრი ღვინის ძმარი. შეგიძლიათ როგორ ფორმაზეც გინდათ ისეთზე გამოაცხოთ, მაგრამ კეტოს მიერ შემოთავაზებული ვერსია არის ჩვენთვის ყველაზე ლამაზი, რაც აქამდე მინახავს. კეტო აუხსენი როგორ ვაკეთებს? მოკლედ, პავლოვას მასა, რომელიც აი ესე გამოიყურება საკმაოდ მყარია, უნდა გადავიტანოთ საკრემალ მილში. გავსეთ საკრემალო იმლი, შეგიძლიათ გამოიყენოთ გამჭვირვალე პარკით, რომელიც გაუძლებს მოაჭროთ თავი და მშვენიერი საკრემალო იმლი გამოგვიოთ. სასურველია რომ ცოტა განიერი თავი ქონდეს. ძალიან არ ხვდება ზუსტი და ესე თქვა პრიალო ფორმები. რაც უფრო უხეშად იქნება მომზადებული და ეს წვეტებს გაიკეთებს, უფრო ლამაზი გამოდის. ახლა მე უნდა გავაკეთო პატარა ჯიბეები ფორმებში, კოზით უნდა დავაწვე, იმისთვის რომ შემდეგ ჩავასხათ მასში ლიმნის კრემი. ჩვენ ამ რეცეპტსაც გასწავლით. შეგიძლიათ შედგათ 130 გრადუსზე გაცხელებულ ღუმელში 50 წუთით. და გარედან რჩება ხრაშო და შიგნით რბილი, აი ეს არის პავლოვა. მეგობრებო, ახლა ისეთ გემრიელ კრემს გასწავლით, რომ დარწმუნებული ვარ, ძალიან ხშირად გამოიყენებთ სხვა ნამთხვრებშიც, განსაკუთრებით კი ტარტებს უხდება. ძალიან და ამ რეცეპტის უნიკალურობა კიდევ იმაში მდგომარეობს, ჩვენი აი ამ პავლოვასი, რომ 6 კვერცხის ცილა, რაც გამოვიყენეთ პავლოვას ბეზესთვის, იმ კვერცხის 6 გულისგან კეთდება ახლა ეს კრემი. 6 გული გჭირდება და 1 მთლიანი კვერცხი. აქვე დაგჭირდება 100 გრამი ახლად გამოწურული ლიმნის წვენი, დაგჭირდება 1 ლიმონის ცედრა მთლიანად და დაგჭირდება 100 გრამი ჩვეულებრივი შაქარი. ეს ყველაფერი უნდა გადავურიოთ ერთმანეთს და შემოვდგათ ორთქლის აბაზანაზე. ორთქლის აბაზანა რა არის? ეს არის ერთ ჩვეულებრივ ჭურჭელში ადუღებული წყალი, რომელზეც უნდა შემოვდგათ ეს ჭურჭელი ისე, რომ წყალს არ შეეხოს და ორთქლი დაგვეხმარება, რომ მოხარშოთ ეს მასა ზემოდან. ჩვენი კრემი გასქელდა. ეხლა ის გადაგვჩენია, რომ ამ ფუმფულად და საყვარელ მასას შევურიოთ караკი. 50-60 გრამი караკი. მოკლედ ჩვენ მეგობრებო, ღუმელიდან გამოვიტანეთ ჩვენი ულამაზესი პავლოვა. როცა პავლოვა გამოცხობა და თავისი დრო გავა, უნდა დატოვოთ დაახლოებით 1 საათი ღუმელშივე, რომ გაცივდეს, ოღონდ გამორთულ ღუმელში თავისთავად. ნახეთ რა კარგად აქვს შენარჩუნებული ფორმა.
დარა, ესეთი ლამაზი ვარსკვლავი გამოგვიდა. აი ამ პატარა ლამაზ ჩაღრმავებებში მოვათავსოთ ჩვენი ლიმნის კრემი. ეხლა აი ამ სილამაზეს კიდევ უფრო დაამშვენებს კენკრა. კენკრა. კი, დაამშვენებს კენკრა. რასასურველი კენკრა რაც გინდათ ნებისმიერი სახის კენკრა. ჩვენ ამ შემთხვევაში მარცხს ვაყრით. აი ამ სილამაზის დარღვევა როგორ წარმოგიდგენთ? მომეცი მე ვიცი. აბა. პავლოვა. ცაცხალ. აი მე რომ მეალია. აა მოდგენ და მეალია. დედას ვიცავ წარმოგიდგენთ? Редактор субтитров А.Семкин Корректор А.Егорова.